აი ეს ტრინდა ვერის ხუთი ძალიან ცუდი ჟანა Let's go. Მოდი შენსავიღებ, შენსავიღებ. შენ არ ვიცით ხო იმათ რა ულტებია? არა, აი ხე გამოჩნდება. Эй, фелас, რა ხართ? მოგესალმებით და წარმოგიდგენთ, რა მოიცხო ვიცერ. ვიცერ მეგონი, მაგრამ game capture rato არჩანს. წარმოგიდგენთ ახალ ეპიზოდს ახალ მოუდთან ერთად. რა ქვია მოუდს? Ruined რაღაცა არის მგონი, არის. არა, ultimate spellbook-ი არის მგონი. მე რატომ მაგდებს მაინდავს? ოპა, რა თქმა უნდა საინედით, მო. ეხა მე მაქვს შინის ulti და თრეული ბონუს ulti-ად რა. ოუ, ები ხდება, ბიჭა, სუდა და არ გავხდე აქ. ო, ჩემთან ერთ არიან ჩემი დიდი ხნის ძმა და მეგობარი, ძმაკაცი ფატრავი ჯონი, იგივე ნიკოლას ახალკაცი, ნიკოლას ნიუმენი და ნიკოლას უძვლო. აუ, ულტი. ზეცა კრაგასის ულტიო, შიქო. არ ვიცი. მე შინის. მე ცუდი ულტები შემხდა. ჩემო ესეთ მოუჩიც რო პროქსის ვაკეთებ რა, იმენა ცხოვრების გარეშე ვაჩე ზეჩი. მაგრამ გოლდ ძალიან მალე მიგროდება ასე. ნო, ლეტს გო. სეც ვეთამაშები, იონეს ულტით ვეთამაშები სეც. ა და ის ulti უკვე მაქვს სამ ლეველზე? ხო. და ბიჭო და მერხა. მე ხო თავი დავანებეთ. Easy. მე ყველაზე ცუდი ulti მაქვს. ეხა წინ და მერის ulti ან შინის ulti რომ ქონოდა. ლობომ ლაბავოი გამიკეთა ეგრე. ამ პატარა ფულგონი, ფანტასტიკა. დაუბეიცოთ, ეს შინის ulti მაქვს. შედი. იონით შენ ხარ? კი, და ეს ulti. მიდი დაუბეიცოთ. ცუდად გავხდები, კაი, ამაზე გადავა. ტელეპორტი მიზარება. Okay. Okay. Ой, მე. Мне на фармис маниаки рато, ღმერთ დამნერვ. ლიცრანკმა თუ მოკუკა ჩათვალე დარხეული გრელის ulti აქვს და ვერც გახვალდა აი არის ამომუს ulti ანუ რომ მოგრაბოს ძეცინ მე ძალიან ცუდი ulti-ები შემხვდა აი მასაგიონის ulti ეგ იქნებოდა ჩემზე ძალიან ძერს აი მე რა გამფერცხა და ეგ არის ასაშინელება იონე ბიჭო. იონე კი არა, სეთი და თან იონე. What? და თოტრო. პუპირო იყო ხო გუშინ? ო, როგორ ონშოტები გახსოვს? ზედი მგონი არა რანკეჩი არის ესე სერიოზულად მეყომარება რა ხომ არა იმენა გიფრაზა ოცე ჩვი თავერ შეუვარდები ესენა ლეინს მიფრინდოს
ნახოთე მოკვდირა, მოკვდირა. აი მე, აი მე უბედური ვარ. აი მე ღმერთოჩი. აღარის ულტი მინდა. გახსოვს გუშინ აღარის ულტით რო თამაშობდი ვენს? იშეჩება. ივენ სახი გავაძრეს. ვაიმე. ძალიან ბროუკენი, რო ვქრე, მოდი უცებ ვენემ დაზაში ვიჩიტები. ზედი, აა აი, ცუდი ულტები იყო ამ ხელში რა. ოი, მე ვერ ხედავთ რო. ეკე ჩემო. ახ, იმენა რა. ეკე ჩემო. სინდექს გადამშენელი. სინდექს შინი. HP-ც არეული აქვს, თუ მე მეჩვენებ. სინჯდი შინი. თან, ცოტა მეტია. ე ой, сплитаус именно. Ай, чему цмо? Нет, а вот это быстро уснул. Ну, а мис деда ватили, რამდენი ხანი ვარ ცისში რა არის ეს? ვერ შევაგდე თაუერში именно. ლობო მოკლა? როკი ლობო, ხო, დავაი, ლაბაოი ეგრე. ეხა უყურებს აია. მარტო მე რატო ვინდაო მსახს. ლა. ამას სოფიო რა. არ გაგიბუშავ შე, მოდი მოდი სინექსობს. ბიჭო, არ თუ გინდა გაფუშე რა მომშელბა. აი ზედი მე. აგი. აგი? ნაბოზარი. ზინზავ. რასალა. დადარი. მაწონი. ჰა. გამო გაჰემო. აა, ახლოს მოიწყופיლიყავი ხო რაღაცა. ურომა ბამბამ ოსეთი მე ნაიფიდება ძმაო. ო რედბოფი რამაგრად ჩნდება და ამუღა მე. იმენა რეზიდენტ ევილია. ძმოვალე ხავე მოყვათ. ა! მინიონ მოგამჭედა. შენი. შურსვიძიე ძმაო. შენ გამოშურსვიძიე. მიდი. გადამარჩინე. Hey, set. Let's go. Veini Kelly sud, მაგრამ გამოგა ჩენს. Oh, oh. Nick outplay გვანახე. Promotion is ulti maqs. Abaroti au. ბიჭო, ის დავაჭერ და შენ უდით იმას გენი ეგრევე გინდა? დავაი 3 2 1 go. ვიტანკავ. ვიტანკავ. აუ, ამის მოკლა. აა, ვერ მოვასწარი.
აა შენდე დავატირე. და დავიდეცი აი. მივდივარ კუდები, მივდივარ კუდები. ულტი აღარ აქ. გრაგასი აქ. გრაგასი აქ. ჭუფას არა ლამაზი. აი ეს აქ ჯანგლერი ყავს, თუ ლეველს როგორ გადავიდებო. ხელას მიტყაპუნებს ხო არ გადაურჩი. ცეტი? ო. ეს იყო ედა ორი ავტო. ჩემი ეჭ. კი, ზედა ვარ. არა. What the? მაგრამ წარდება. She ward not the incoming. Oh. ვინ არის მაგარჯანზე? მოიცე რა სარენდი ხო გაუხევ თამაში. შედი მოდი სუკნიდაში. ნე მოვიდეს. ეგ ხუთი წამი დაისაა და შენ ცუდით გადადო. ან მე მოიც მემოვა და მოკვათ. მოდის. ულტით გადმო, ჩემზე ულტით გადმო. ელა მოკვათ. ეხა ჩვენ გავეკიდოთ ხო? ხო, ეხა კი ჩვენ გავეკიდოთ. რომი კეილის ულტი მაგ და გადე. აი მე. მიდი. ვაი, მე აქ რა ხდება? What? ვაი, შეიძლება რა გადა? ვაი, მე ნიკა მანიაკი. ასისტი მაინც ამეღოს. ჩემზე დაბეჭდება. О, рега. А! А, хорка. Товарებიდან აცვიო ბიჭო რა და აი ეს დრეიკის ბაფი არის. ხო, მაგრამ ვიზუალურად შეიძლებაიციო. პოროები. პოროები ციო. ო, ხორხა თო. ზინზაო იმის ულტით რა ქვია, ნოქტრონის ულტით. აუ სინჯდზეა ნოქტრონის ულტი, კაი ბიჭო. მოდი, მოდი, დაბეით ეგ უნდა გავიეთ. ოი, დაშოშოში ჩამგონი. აკეთ უნდა გადავარნე. ვე, არა გდებს მოგეც. არ ვიცი. აჰა, მოკალით რა. ეს ჩემზე გააკეთებს კომენტს? აუ, იმან ყო რო არ გამოაჩინოს ყველა გარდა პოლონელი არ შეუძლია ის. გაფიდული ვეინი კაილის ულტით საშინელებაა. აუ, შენ ახრის ულტით არის რა. ის რა ხდება? გასკინია. საწყლები ბიჭო ხორღადი.
ვაიმე. ო რა გადავაჩინეს ინ. ამუმუსოს. კაია. დასუ მაგუნა. Кекс, кекс, кекс. What? Кракслеерио? Арро, чески, ай, чем футбол. Ой, эс анимена, давай, let's go. Ара мелпи. Шайхардо, блин. Давай, чем баронио. Он билза, вени сам broken. Эха да умугам. Ам мапзе, ам моузе да умугам, ро ам билгут вени ау. Гаучереболи. Да ис инфинити эджи хорга да. Ну как-то отскобуй. Ой, месяц. Ай. Ара, შინის ულტი საინედის სულელი არც. Суди ულტები მომც არც გვენის იყო, кай да арц. Мамит რენგარის ულტი უნდა ამიყო, ფანი იქნება. Ара, რენგარის ულტი. Баро. Ваიმე, საწავითო, ბიჭო. ვარ გადავ. სად არის? რატო ხები? ეს მომრავაც. მოდი ვიცეკოთ. სარიტუალო ცეკვა შევსრულოთ პირდაპირ ბაზაში, მოდი. აი მერე. მოიცა. სარიტუალო ცეკვა, მოდი. Вот здесь секунд. Ну и сам мне წრე შემოგაშხამ შემოგატრებ შენი ცეკვებით. Ой. Ой, ехна крикал дабы. Опа, let's go. Holy shit, нахе ра визуалия. Фон ми дамитовე თქვენ აგვებო თქვენ. Зэ деха пикропс. Сайдан შევიდე. გაძია. და ნეე ჭამი, კადებს აგვედი ახლა. კაცებს რომ მიერეკებიან, ეგრე არ მიერეკები ამ ზეცნა. ოკეი. ვინმე აი. ვაიმე. მედამსთან. მე შენ კი რომ მედამსთან. აი შენ მოგდისინე? მე რა ვარი მე გამარტყა. ამომუსულტი. რატო ხარ UHP ხოლმე ვადო? ვაიმე. ვაიმე, ნიკა. როგორ დაწუნებული იყო რომ გაგდებდა ბაზაში. ის ჯარვანი რომ გამწარებული ამ თავრებს ეს.